იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. ნაკთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45. წუწუნა კაცის ახალ მოსახლეობა. გენაცვალე მამიკოშვილო. ხო დღე ჩემი მეგობრები მოდიან, მამა ნოოსელია მაქვს სახლი რო ვიყიდე ჩვილო. ხო რავი რაღაცეები შევკონკე მამის უფრაზე გავაკეთე რაღაცა ხო მამა. შვილო, მამიკო, შენ რო გითხარი ჩექმა მინდა თქო მამი რა ქენი ხო არ გიყიდია მამა. რავი იტალია რა თმინდა შვილო. იტალია რა თმინდა ჩვეულებრივი ფეხსაცმელი გითხარი მამა. გავიგე მამა რომ გავს, მაგრამ ჩვეულებრივი ფეხსაცმელი მინდა და ზამთრის მამიკო. შენ მომკლა საწევი ხო შვილო იტალია მითხარი ახლა მე. იმედი და აღარ მე მოვიდე მამა მოვიდე. მოდი. ო თქვენ კი გამარჯობა. ო კეთილი იყოს ჩემი ფეხი კეთილი ვახ შენ გენაცვალე. მოწყობილ ხარ? ძალიან მალადეს სულ მრავალი და მრავალი აბა ხვავი და ბარაქა არ მოხშლოდეს სამოჯახში. ძალიან საჩუქარი მოკრძალებული. ძალიან დიდი მადლობა როგორ გამიხარდა. უფრო ძვირიანი მინდოდა საჩუქარი, მაგრამ უბრალოდ ფიზიკურად მეტი საშუალება არ გქონდა. რა უცნაური არის ახლა ვიღაცის წუწუნი რომ ესმის ხუში, სულ სხვანაირად ისმის ბიჭო სხვისი წუწუნი. ეს რა მაინტერესებს ახლა? ეს დუპლექსია? არა, ეს არის 9 პლექსი. რა არის? 9 პლექსი არის. 9 სართულიანი ხო და 9 პლექსია ბიჭო აბა. 10 პლექსის საშუალება სად მაქვს ბიჭო ეს საწკლად ხო ბიჭო ახალ შემიძლია. მოიცა ეს 9 სართულიანი არის? ხო, გამხელა ის რა ვიცი რა თქინდოდა ერთ ოთახში ან ერთ სართულზე ვერ დაეტევოდი? ბიჭო 4 სართული გარაჟ მაწე იყო ბიჭო. დასაწოლი ადგილი არ მქონდა ძმაო. 5 სართული დავამატე თავზე ბიჭო ვიწვალე ბიჭო ვიწვალე. კარგი რას ლაპარაკობ ძალიან გიწვალია. უიმე წელებზე ფეხს ვიდგავ აბა ღვეზერზე ფეხის დათქმის საშუალება სად მაქვს ბიჭო გაწვილებული. არა ძალიან მოეწონა სიმართლე რა გითხრათ. შეიძლება მე გავალ დავათვალიერებ ოთახს. გაიარე, მაგრამ 370 ოთახი არ და ფრთხილად ქენი არ დაიკარგო, იმიტომ რომ ჩემი ორი ბიძაშვილი ოფიციალურად დაკარგულად გამოვაცხადეთ. ხო და კარგი, დავიმახსოვრებ გზას. მოიცა, რა ანუ ამ სახლს 370 ოთახი აქვს? როგორც ჩემი მოახლეები მეუბნებიან, მასე არ მე არ ვიცი. ბოშკეფიცები თუ ოდნავ მე ამ სახლში გავლილი ვიყო ბიჭო. არა, ეხლა რასაც უყურებ, ძალიან მაგარი 4 სართული გარაჟები, ზედა 5 სართული ძალიან მაგარია. ნუ რა გინდა? და ეგ არის შენთვის, კაი ბიჭო, შენთვის თუ არა მე ლიფტის 5 თრიანება გამყიდა ბიჭო. ამოსვლა ხო, მაგრამ ჩასვლასაც რო 5 თრიანი უნდა ბიჭო. სად მაქვს ბიჭო? შემომხედე რავს გავა ბიჭო. არა, ხო. ეგ ხო. ეს რა მაინტერესებს, ანუ უბანი ეს გინდოდა, ან თუ შეიცვალე თუ უბანს თუ რა როგორ ორთაჭალა ვარჩი. ორთაჭალა. სამთაჭალის საშუალება სად მაქვს ბიჭო? ანუ ეს ხუმრობა იყო. აა ორთაჭალა. სამთაჭალა ხო. შეიძლება არ გაგცდებოდა, მაგრამ უკეთესი ხუმრობის საშუალება სად მაქვს ბიჭო? არ მაქვს. არ ვიცი ფიზიკურად. აუ, რამდენი ოთახები, ყველაში რა თქმა უნდა ვერ შევედი, მაგრამ ერთი ოთახი, ერთ ოთახში შევიხედე და სულ ფულით არის სავსე. ხო, ეგ ზამთრისთვის მაქვს ეგ ოთახი. ზამთრისთვის? ხო, ზამთრის, იმიტომ რომ ახლა ცენტრალურ გათბობას ვერ ვაყენებ, ფიზიკურად ყერს ვიშრობს ბიჭო, ხო და შეშის ფეჩი დავაყენე და ვანთებ ხოლმე მაგ ფულით. ფულით? და შეშით რატო არ ანთებთ? აქ ბიჭო 1500 ლარი ღირს ერთი ვაგონი შეშავი. კამაზი რომ ვიყიდო შეშავი. გავარ მე კაც ახლა 1500 ლარი რო ქონდეს ბიჭო მითხარ. ვანთებ იმას საწყლად საწოდავად უკეთებ ფეჩი. გაძვირდა. ბოდიში ერთი წელი. შეგიძლია პარკეტი აყარო და ის დაწვა. წაგი მეგობრებო. აი ეს წყალი დამილიეთ უეჭველი რა. ეს რა წყალია? ხო რა წყალია ბიჭო და ამ ერთი მოვშდა ორი კი. მამა მეოთხარი მეკეთე. შენ ცოტა ფრთხილად იყავი შვილო, კოკა ყოველთვის წყალს ვერ მეიტანს თქო და რას ქვია ვერ მეიტანსო და ჩემ ეზობელ კოკას გადაუხადა ფული და ამოდის ასე და ამ ყოველ დღე წყალი ბიჭო. ჩემი ბრალია ბიჭო თავის დროზე ანდაზები რო არ ვასწავლი ასე დადის და აქ ყოველ დღე ამ კოკას ეს წყალი ბიჭო. რა ვქნა ბიჭო? ჩემი ბავშია მაგრამ ბოდე არის ცოტა. ბოდიში იცით მეც რო გავიდე თუ შეიძლება მაინტერესებს ეხლა ძალიან ახმთოვანებული ვარ. რო დავათვალიერე შეიძლება? ოთახების დათვალიერება. კი ძალიან მინდა. სქროლი აყენია და შეგიძლია იმით დაუყურე. აი იქედან დავიწყე მეც რა. მე რატო არ მითხარით ეს? აუ რა კაი რა. ისა. იცი კიდე რა მაინტერესებს? ხო. შენი ბიჭი საით ამერიკაშია ხო მე მგონი იქეთ მუშაობს თუ რა არა? წვალობს ბიჭო ამის წინ ამერიკა მამიკო. ცოლი უნდა მივიყვანო მამაო მითხრა. ო, შენ გენაცვალე. მერე მაგას რა ჯობია? აბა ვინ უნდა გახდეს ბაბუა? უი დედა რა ბაბუა უნდა ახლა რო ვფიქრობ. ცოლს რომ მეიყვანს ბიჭო და ქორწილი რო ექნება და ესე მეფე პატარძალი რომ შემოვა კარებში. თებში უნდა დამიმტრიო ბიჭო, საცოდავი სამი კინკილა თებში მაქვს და უნდა დაამსხვრიონ ერთი მთლიანად. მე მაგას ვიფიქრობ და მაგას ეწყდება გულით, მეტი კი არაფერი. ბოდიში, ერთი წუთით. ეს ვან გოგის მზესუმზირებია, ხო? ხო, ორიგინალი. ორიგინალია? ორიგინალია, კი. აბა სამი გინალის საშუალებას. რა იმას? ასე უნდა გეთქვათ, ხო? მას რო ახლა რაღაცნაირად. იუმორი. ვა, ძალიან მადლობა, გაიხარეთ. ვაიმე, დავიკარგე რა და ის არის მამაო მომასწავლა გზა ძლივს მოვაგენი. ვინ მამაო? არის სახლში? მამაო იყო გამეკვირ. ჩემი ხატების კუთხეში მოღვაწეობს იქ მამაო და ესე ხატების კუთხეში. მსახურობს ხო, პატარა ხატების კუთხე მაქვს და. მომხელა რა ხატების კუთხეა ეს? აი ბიჭო, ეხა შეხედე, აი კაი უკვე მართლა რა, ყველაფერს ხო აქვს საზღვარი რა. ეი პატარა ხატების კუთხეში ყველაფერ რანაირად ტირი ხარ ბიჭო, კორპუსი იყიდე რა, 370 ოთახი გაქვს ბიჭო, 5 სართული საცხოვრებელი 4. რა გატირებს ბიჭო, რა გატირებს? და ეს ორიგინალი ორიგინალი არის ვან გოგი მართლა. რა იყო რა საქმე რა იყო ბიჭო, რა მართლა დავიღალე ამით და ყველაფერი მთელი უბანი იყიდა და შენ მოგთე და რა დაგემა. აბა შევაგინებ კარგის კარგის ხო აბა დიდი საშუალება სად არის ბიჭო? შენ ბიჭო აი ერთი წამი რა რა იყო კი არა, გამოდი ერთი აქეთ ოთახებში, მოდი. შენ მოდი შენ. კაი მაგაზე. განაწყენებულო მეგობარო. სიგარეტი ხო არ გამოდი შენ აი იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.